გამოიწიო სამყაროს და ვიქცეთ იმად, რადაც რუსი იმპერიალისტები საქართველოს ცინიკურად მოიხსენიებდნენ ხოლმე. რუსეთის სამხრეთი, ანუ საქართველოს კი არა, რუსეთის სამხრეთი. ეს არის დიდი პრობლემა და ძალიან კარგია, რომ უამრავი ადამიანი სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების თუ შეხედულების მიდის და შემოდის ამ პროცესში. მეცნიერები, ხელოვანები, პედაგოგები, სტუდენტები, სტუდენტების გარეშე არაფერი არ მოხდება. ყოველთვის დიდი ცვლილებების სათავეში სტუდენტები იყვნენ. და ევროპა და ქართული განათლება, რომლის სათავეებში თითქმის ჩვენი ბუმბერაზები, ივანე ჯავახიშვილი, პეტრე მელიქიშვილი და ვინ აღარ, ხომ ეს არის ჩვენი სიმდიდრე, ევროპა გულისხმობს განათლებას, მაგრამ ოლიგარქიას არც ერთ ტირანიას არ უნდა განათლებული ადამიანი, მათ უნდათ მონები. ვინაიდან განათლებულ მოქალაქეს აქვს პრეტენზია და აქვს ინდივიდები და მას არ აქვს ხელი სამათხოვროდ გაწვლილი ოლიგარქის მიმართ. ჩვენ ამიტომ დღეს და ჩვენი მოძრაობისათვის, საერთო მოძრაობისათვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა უნდა ვუთხრათ პროფესორებს, ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების, მათ მიიღეს საერთო მანიფესტი პროფესორებისა და ისინი ჩვენს გვერდით საქართველოს ევროპული მომავლის გვერდით არიან. ახლა კი ვთხოვ პროფესორ თამარ ცოფურაშვილს, რომ მოგმართოს. Thank you.